გარემო როგორც გითხარით არის 7 თქვენ ხედავთ რომ 7 გარემოში მიმდინარეობს არ ხმის მისცემის პროცედურა ეს პროცედურა 7 გარემო შენარჩუნდება დღის ბოლომდე და ზუგდიდელებს ექცემათ საშუალება რომ 7-დან დემოკრატიულად აირჩიონ თავიანთი მერი მოლოდინი რომ არჩევნები ხმაურისა და დარღვევების გარეშე 7 გარემოში ჩაივლიდა არ გამართლდა ყველაზე მეტი საჩივარი ზუგდიდში დაიწერა დარღვევებით დაიწყო 105 საარჩევნო უბნის გახსნა უბანი კომისიის თავმჯდომარემ 7 საათამდე გახსნა გარდა ამისა გადასატანი 5 სიებში შეყვანილი პირები სამაგიდო სიებში არ იმყოფებოდნენ ასეთ ადამიანებს დაუტოვეს ფანჯარა, რომ იქაც მისცენ ხმა და მერე მოვიდნენ და აქაც მისცენ ხმა. რაზეც დაიწერა საჩივარი და ჩვენი მოთხოვნით ეს დარღვევა გამოსწორდა და აღნიშნები გაკეთებულია. გარდა ამისა, ძალიან ჩემს უკან თუ ჩანს კამერაში, ძალიან დიდია კონცენტრაცია ხელისუფლების წარმომადგენლების და კოორდინატორების პირდაპირ მერიის თანამშრომლები ენაცვლებიან ერთმანეთს და ამობილიზებენ ხალხს და მომსვლელებს ჯერ თვითონ ელაპარაკებიან და მერე უშვებენ უბანზე რაც ვერ გეტყვით ახლა ჩვენ რო გადამღები ჯგუფი რომ მიდის გადასაღებად უცებ იშლებიან მოახერხებთ ალბათ ჩაწერას მაგრამ მერიის თანამშრომლები რო არიან და ენაცვლებიან ერთმანეთს ნამდვილად ვიცით და ამის მასალებს წარმოვადგენთ დამკვირვებელი უნდა იდგეს რეგისტრატორების უკან და ახორციელებდეს თავის ფუნქციას მაგრამ ამ უბანზე კომისიის თავმჯდომარემ და კომისიის წევრებმა კატეგორიულად შეუზღუდეს დამკვირვებლებს თავისი არ მისცეს იმიტომ რომ ბოლომდე მისცია სპეციალურად მაგიდები კედელთან და მოითხოვეს რომ იქ არ მდგარიყვნენ ანალოგიური დარღვევები დაფიქსირდა მე-15 საარჩევნო უბანზე, რომელიც 7 საათზე ადრე გახსნეს. როგორც ამბობენ, დაცვა მხოლოდ კომისიის წევრები შეუშვა. დამკვირვებლებსა და მედიის წარმომადგენლებს კი კარი ჩაუკეტა. ვერ ვიტყვით ამ 7-იო, მაგრამ არა უშავს შედარებით. კლა 7-ი არა, რა ვიცი, ძალიან ბევრი ისა დამკვირვებელი ძალიან ისა და ცოტა არეულობა გამოიწვია ზოგი რა და ყველას ხო თავისი ისა ну საჩივრების წერა უნდათ მაგრამ ისეთი არაფერი დაწერეს 1-2-3-4 საჩივარი დაიწერა ამ მომენტისათვის საგანგაშო არაფერი ისეთი რა შეეხება ამ დილის პირველი საჩივარი დაიწერა 6:45-ზე კომისიის წევრები შემოიყვანეთ შიგნით 6:45-ზე 7-ზე რომ გაგვეხსნა საარჩევნო უბანი ამისთვის არა კომისიის წევრების თავმოყრის ადგილი 7:00-ზე უნდა იყოს. ხო და ვისთვის ჩვენ რუბანს ხსნით და ამან გამოიწვია ცოტა არეულობა, რომ რატომ შემოხვედით 15 წუთით ადრე. მე მოხდა ისე რომ დაცვის პოლიცია იდგა და კარი დაუკეტია. როგორც ჩვენ შემოვედით, კარი დაუკეტია და რატომ არის კარი დაკეტილი? მე იმდენ ხანში რეაგირება მიცემული მქონდა დაცვის პოლიციას, ხო, რატო დაკეტეთ კარები? გააღეთ კარები, შემოვიდეს ყველა დამკვირვებელი და ამან ცოტა აურეულობა გამოიწვია და დაწერეს ერთი საჩივარი ამ საკითხთან დაკავშირებით. თავმჯდომარე არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ გადავადგილდეთ ისე როგორც ჩვენ ნორმების ფარგლებში არის დასაშვები და იმ ადგილას დავსხდეთ და ვიჯდეთ, სადაც ის მიგვითითებს და არა იქ, სადაც ჩვენ გსურს იმის დამიუხედავად, რომ ჩვენ პროცესებში ხელს არ უშლეთ. მიზეზი ალბათ ის, რომ კიდევ ერთი დარღვევა გამოვიპოვეთ, რომ სამაგიდო სიები, რომელიც გარეთ იყო ჩვენს ხელთი იქნა მოპოვებული, შედეგად გამოიწვია დიდი უკმაყოფილება თავმჯდომარესა და რამოდენიმე დამკვირვებელს შორის შეგნეთ. ზუგდიდში მიმდინარე საარჩევნო პროცესებს აკვირდებოდა თაკო ჩარკვიანი, რომელმაც აღნიშნა, რომ სამარცხვინოა 21 საუკუნეში არჩევნების ჩატარება იმ დარღვევებით, რაც მედიის საშუალებებით შუქდება. ორი ძალიან მწვავე დარღვევა ვნახე მე თვითონ დავოცდი პირდაპირ ისეთი სამარცხვინო. ერთი მაგალითად აი CSGO-ს რეგისტრაცია გატარებული ლაივშიც უყურეთ, არ ქონდა და იჯდა და ასე პირდაპირ გიყურებენ თვალებში და ძალიან უხერხვე. საერთოდ 21 საუკუნეა, უხერხულია ეს ყველაფერი. ხალხს უნდა მივცეთ არჩევანის უფლება. თუ ძალიან კარგი ხელისუფლება ხარ, ის კეშინია, მიეც საშუალება. არა? სამწუხაროდ ხედავთ, რომ ხელისუფლება ვერ იზრდება. ვერ იზრდება, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის, მით უფრო ახალხრიკებს იგონებენ და ამიტომ სამწუხაროდ დანარჩენ საზოგადოების დანარჩენ ნაწილს უწევს გაძლიერება, ვთქვათ, ხმების დაცვის
და ეს გაძლიერება ნიშნავს იმას, რომ უნდა გამრავლდეს რაოდენობა დამკვირვებლებისა. ჩვენ და სამწუხაროდ ეს ზოგ შემთხვევაში იწვევს, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, აურზაურს, ძალიან ცუდად რო ვთქვათ, ამათ თუ არა, დამკვირვებლები არ იწვევენ, დამკვირვებლები ზოგადად არ იწვევენ, მაგრამ განწყობა ისეთი დღეს არა მხოლოდ ზუგდიდი, არა მთელი საქართველო დაძაბულია. დაძაბულია, იმიტომ რომ იციან, რომ ზუგდიდში ბევრი რამ წდება. და ამიტომ, რა თქმა უნდა, ყველაგან იცდის, არა აქვს მნიშვნელობა ამას, ვინ არის ეს ხელისუფლების მომხრეა თუ პირიქით მოწინააღმდეგე. და აქედან გამომდინარე, ხელისუფლებას მართებდა უფრო გამარტივებისკენ წასულიყო, უფრო ესწავლა, კიდე ვთქვა, უფრო დაეხვეწა. მაგრამ სამწუხაროდ ვერა და ვერ იზრდება ხელისუფლება. თუ რამდენად თავისუფალ გარემოში ხდებოდა ხმის მიცემა, ამის შესახებ ზუგდიდის ამომრჩევლებს გავესაუბრეთ. ძალიან თავისუფალ გარემოში, ძალიან მშვიდ გარემოში მიმდინარეობს ყველაფერი და რავის არანაირი პრობლემა არ შემქმნია. და რას მოედი თქვენი სასწავლო კანდიდატისგან? ზუგდიდის განვითარებას, წინსვლას. რავის ყველაფერი კარგს. თუ საიდუმლო არ არის ვის მიეცით ხმა? კი, გიორგი შენგელიას. დაგჯერათ რომ? დიახ, რა თქმა უნდა, მჯერა მისი და წამს ყველანაირად. სუსტად ვიცი რომ კარგი ადამიანია და ყველაფერს გააკეთებს ზუგდიდისთვის. არჩევანი უნდა მქონდეს ჩემი. მე ვისაც მინდა მაგას ვირჩევ. ამაზე ძალადობა არ უნდა გიყოს საერთოდ. და მე დაფიქსირდა რა? არა, არ დაფიქსირდა, მაგრამ ასე უნდა იყოს, რომ ძალადობა და რაღაცა არ უნდა იყოს. მე ვისაც სრულ მაქვს მაგას ვირჩევ. რატო უნდა მითხრას მე ვიღაცამ გინდა თუ არა ეს აირჩიე? ვინემ თუ გი არ არის ჯერჯერობით, მაგრამ არ უნდა იყოს. ანუ არის შემთხვევები, რომ თქვა და მეზობელს არ უთხრეს? ხო, არა, არა, არ ყოფილა, მაგრამ მე ჩემს რაც ვაფიქსირებ, რომ მე ჩემი თავის პატრონი მე ვარ და მე ვიცი რას ვაკეთებ და რას არა. ძალიან მშვიდად მიმდინარეობს დედა, ძალიან კარგად. ხო, ის მიეცი სხვა. ახლა ის საიდუმლოა. მე რომ მოვატერ ახლა ხელი, თუ ის მოხდა, რაღაცას მოვედი, მაგრამ არ ვიცი როგორ იქნება და ნახოთ. თუ სხვა იქნა, იმედი არ მაქვს ცხოვრების. შეგახსენებთ, რომ ჯამში სულ 99 საჩივარია შესული. აქედან ყველაზე მეტი 44 საჩივარი ზუგდიდშია დაწერილი. თბილისის ნომერ 1 საარჩევნო ოლქში კი მხოლოდ ერთი საჩივარი შევიდა.